ცსკ-ს თავმჯდომარე ყვარლის ახალგაზრდული ბანაკის მონაწილეებს შეხვდა. გიორგი კალანდარიშვილმა საარჩევნო პროცესში მათი აქტიური ჩართულობის მნიშვნელობაზე, არჩევნების შესახებ სანდო და ობიექტური ინფორმაციის ფლობის აუცილებლობასა და ამომრჩევლის როლის შესახებ ისაუბრა. ცსკ-ს თავმჯდომარემ ახალგაზრდებს ასევე გააცნო საარჩევნო ადმინისტრაციის საგანმანათლებლო პროექტები, რომლებიც ახალგაზრდებში საარჩევნო კულტურის, სამოქალაქო პასუხისმგებლობისა და დემოკრატიული პროცესების მიმართ ცნობიერების ამაღლებას ემსახურება. ვაგრძელებთ საზოგადოებასთან ღია კომუნიკაციას და ახალგაზრდების ინფორმირებას, რომლის ფარგლებშიც ვიმყოფებით ყვარელში, სადაც შევხვდით ახალგაზრდებს და მივაწოდეთ ინფორმაცია მნიშვნელოვანი საარჩევნო საკითხების შესახებ, განსაკუთრებული აქცენტით ტექნოლოგიური საშუალებების გამოცდილების გაზიარებისა და იმ პროგრესის შესახებ, რომელიც ადმინისტრაციამ ბოლო ორი საერთო არჩევნების ფარგლებში მიიღო. ახალგაზრდობის სააგენტოსთან თანამშრომლობით ინტენსიურ რეჟიმში გაგრძელდება ასეთი ტიპის შეხვედრები, როგორც ყვარელში, ასევე სხვა ლოკაციაზე. ახალგაზრდობის სააგენტო საქართველოს საარჩევნო ადმინისტრაციასთან თანამშრომლობით აგრძელებს საინფორმაციო კამპანიას, რომლის ფარგლებში ყვარელის ბანაკში გაიმართა შეხვედრა ახალგაზრდებთან. შეხვედრაზე ახალგაზრდებს ჰქონდათ შესაძლებლობა მიეღოთ ამომწურავი ინფორმაცია საარჩევნო პროცესებთან და პროცედურებთან დაკავშირებით. ამ შეხვედრების მიზანია ახალგაზრდებში ცნობიერების ამაღლება, მათთვის ინფორმაციის მიწოდება იმ სერვისების შესახებ, რომელსაც მათ სახელმწიფოს.